დავიწყო? მოგესალმებით, ჩვენ წარმოვადგენთ ორ უნივერსიტეტს. მე გახლავართ ნათია გაბიჩიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ-პროფესორი. ჩვენთან ერთად არის გიორგი გახელაძე, რომელიც ასევე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ-პროფესორია და ასევე შემოგვიწერეთ ანა კირვალიძე, ასევე აგრარული უნივერსიტეტის წარმომადგენელი ასისტენტ-პროფესორი თორნიკე ქოროღლიშვილი. დანარჩენი სამი ვართ ილია უნიტა. ყველანი ვართ ასისტენტ-პროფესორები და არც ერთ არ აგვაქვს ამ ეტაპზე დოქტორის ხარისხი. ვართ დოქტორანტები. გაბრიჩიძე მე ვარ, დიახ. კი ბატონო, ანუ ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზანი არის, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, როგორც ასისტენტ-პროფესორების, რომლებსაც ამ ეტაპზე არ აქვს აკადემიური, უმაღლესი აკადემიური ხარისხი, ანუ დოქტორის წოდება და ვართ დოქტორანტები. ჩვენ ამ კანონ პროექტის მიხედვით ვარდებით საკმაოდ არასახარბიელო სიტუაციაში. მაშინ როდესაც ვთქვათ, ვუძღვებით ან კითხულობთ კონკრეტულ კურსებს, ან ვუძღვებით სამაგისტრო პროგრამებსაც, თუ ვთქვათ ეს კანონი შევა ძალაში, მოგვიწევს ჩვენი სტატუსის, ან უნივერსიტეტს მოუწევს ჩვენი სტატუსების გაუქმება, ჩვენ აღმოჩნდებით გაუარესებულ პირობებში, როგორც სტატუსის თვალსაზრისით, ასევე ვთქვათ ხელფასის და ასე შემდეგ, და შეიძლება ამან ისეთი სიტუაციას შექმნას, რომ ეს კურსები და მიმართულებები საერთოდ გაუქმდეს. ამიტომ სხვა გზა არ აქვს, ანუ პირველი მოთხოვნა რაც არის და თხოვნა, რომ შეწყდეს ამ კანონის განხილვა და მოხდეს აქტიური კონსულტაცია უნივერსიტეტებთან, რა ვიცი, მივიდნენ, გამოიკვლიონ, იკითხონ, ჩართონ, ჩაყვთონ ჩვენ ზადვართ ყველანაირი განხილვებისთვის. და თუ თქვათ ეს მაინც არ მოხდება და ეს კანონი დღეს თუ ხვალ თუ როცა იქნება ძალაში შევა, მოგვიწევს და ამის მორალური და მოქალაქეობრივი უფლება გვაქვს, რომ საჩივარი შევიტანოთ, ანუ სამოქალაქო შემდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში. ანუ ძირითადი ჩვენი საქმეები, რომელსაც დღეს აკმოვედით, ეს არის და შეგვიძლია შემდეგ დანარჩენებსაც კითხოთ და ჩავთოთ. რა თქმა უნდა ხდება ძალიან, ანუ თუ თქვათ უნივერსიტეტს უნდა, რომ რა ვიცი, ასეთი რექტორი ყავდეს, ან ისეთი რექტორი ყავდეს და ისეთი ასისტენტ-პროფესორი და ისეთი, ეს მისი გადასაწყვეტია და ამაში არავინ არ უნდა ჩაერიოს, მისი საქმეა. თუ უხარისხო იქნება, ხა ბაზრის ის არსებობს ხო, კონკურენცია და შესაბამისი შედეგებიც მოყვება და მივცეთ ეს თავისუფლება უნივერსიტეტებს, რომ თვითონ მიხვდნენ და გადაწყვიტონ, რომ შეიძლება ფიზიკაში მაინც და მაინც დოქტორი ყავდეს და ტექნოლოგიებში თქვათ ყავდეს მაგისტრი, ვიც არის რა სიტყვაზე. იმიტომ რომ ჩვენს გვეხება, ანუ ასისტენტ-პროფესორის სათ პროტესტის პროფესორის სტატუსი ვერ მიეცემა იმას, ვისაც არ აქვს დოქტორის ხარისხი. ანუ ჩვენ ვართ დოქტორანტები. აა, კი ბატონო. ხო, ანუ მოდი, გავცვლით ახლა ადგილებს, ხო? და სხვაგვიქ ჩაერთო. ნათია გაბრიჩიძე. ანა კირვალიძე, ილიას უნივერსიტეტის ასისტენტ-პროფესორი, სოციოლოგი. ჩვენ ამ კანონ პროექტის ნეგატიურ შედეგებზე შეიძლება ვისაუბროთ ორი მიმართულებით. ერთი, ეს არის ინსტიტუციონალური დონე, მეორე, ეს არის პერსონალური დონე. ანუ ინსტიტუციონალურში რას გულისხმობ? პრინციპში ეს კანონი აჩენს სერიოზულ რეალურ საფრთხეს საუნივერსიტეტო სისტემის დესტრუქციის.
იმდენად რამდენადაც ამ სისტემიდან უფუნქციოდ ტოვებს საკმაოდ ფუნქციურ და მნიშვნელოვან სეგმენტს. ესენი არიან ასისტენტ-პროფესორები, რომლებსაც დღეს არ გააჩნიათ ხარისხი, ანუ ისინი დოქტორანტები არიან და მიყავთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი საუნივერსიტეტო კურსების. მეორე პერსონალურ დონეზე, რომელზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, ჩვენ საუბრობთ საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის მქონე პერსონალზე, ახალგაზრდა მკვლევარებზე, რომელსაც წლების მანძილზე დააგროვებს საკმაოდ სოლიდური აკადემიური მოღვაწეობის გამოცდილება. ჩადეს საკმაოდ სერიოზული რესურსი ამ სფეროში და გეგმავენ მომავალშიც ამ სფეროში მოღვაწეობას. შესაბამისად, ეს უხეშად არღვევს მათ უფლებებს. ისინი ჩებიან მიღმას აქტიური აკადემიური მოღვაწეობის. შესაბამისად, ეს იწვევს აი ამ სეგმენტის ასევე საკმაოდ სერიოზულ შეშფოთებას და ქმნის აჩენს საფრთხეს, სერიოზულ საფრთხეს. თუ ჩვენ საუბრობთ ავტონომიაზე და საუბრობთ თავისუფლებაზე უნივერსიტეტის, რასაკურველია, რომ დღეს შესაძლებელია ვისაუბროთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. კი ბატონო, სწორედ ამისი ერთ-ერთი კარგი ინდიკატორია დღევანდელი აქცია, ჯაჭვი, ანუ სოლიდარობის აქცია, რომელიც აერთიანებს ყველა უნივერსიტეტში მოღვაწე ადამიანს. იქნება ეს სტუდენტი, თუ იქნება ეს პროფესორი. ანუ ყველანი არიან ერთიანები და რასაკურველია, ისინი იცავენ საკუთარ უფლებებს, უნივერსიტეტის უფლებებს. ეს არის ილიას უნივერსიტეტი, თავი უკაცრავად ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი. მინიმუმ შეჩერება მაინც ამ განხილვისა, იმიტომ რომ ძალიან მარტივი არის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება თქვათ არაერთი და ორი ადამიანის ბედს, ყოველდღიურობას უფრო დეტალურ განხილვას საჭიროებს. ეს არ არის გადაწყვეტილება, რომელიც ყისიერად უნდა იქნას მიღებული და რომელიც არ აისახება კონკრეტული ადამიანების ცხოვრების წესზე, ყოველდღიურობაზე და თუნდაც ბედზე, ხო? შესაბამისად, აუცილებელი არის დისკუსიის გაგრძელება, საკითხის უფრო ფართოდ განხილვა. თავი მოთხოვნა ეს არის, ну თუკი ცხადი არჩევანი არ დარჩება, თქვენ უკვე მოისმინეთ, რომ გვაქვს გადაწყვეტილი შევიტანოთ სარჩელი. თუმცა აქაც გამოეხმაროთ, ეს არის თუ არა პოლიტიკური გადაწყვეტილება, ცოტა უფრო სახიფათო ტენდენცია ჩემი აზრით, რომ ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები განიხილება პოლიტიკური შურლისა და ურთიერთმოწყობის ფონზე და რეჟიმში. სასურველია თუკი მოახერხებთ და ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუცია, როგორც არის უნივერსიტეტის ბედი, ამ უნივერსიტეტის ცხოვრებაში ჩართული ადამიანების ყოველდღიურობის საკითხებს განიხილოთ სწორედ ამ პოლიტიკური შუღლისა და მტრობის გარეშე. მთავარი წესით ეს უნდა იყოს დისკუსიის ამოცანა, სწორედ ეს არის, რომ რაღაცნაირად მოხერხდეს აჩქარებისაგან დავიცვათ თავი. ნუ თუკი ცხადია, ეხლა იძულებულები იქნებით სარჩელსაც შევიტანთ. ბატონო, სკოს არჩელის შეტანის დროს აისახება არჩელში ყველა დეტალი. ანუ რეალურად არის ორი ეტაპი, არა? ერთი არის რომ შეჭდა, შემდეგ დისკუსიები დაიწყო და თუ ეს ორი რაღაც არ გამოვიდა. გიორგი გახელაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ-პროფესორი. აქ კითხვაში საარგუმენტაციო ნაწილში თქვენ ბრძანეთ, რომ ვიღაცეები ბრძანებენ, რომ ეს არის უდავო ასისტენტ-პროფესორების სამეცნიერო ხარისხის ქონა. ეს არ არის უდავო. ასისტენტ-პროფესორების ინსტიტუცია საუნივერსიტეტო სამყაროში, მათ შორის სახელმწიფო უნივერსიტეტებში, განვითარებულ ქვეყნებში, აკადემიური პერსონალის ეს ნაწილი არის სწორედ უმეტეს შემთხვევაში გარდამავალი, სწორედ იმისათვის, რომ უნივერსიტეტში სამეცნიერო კვლევით და სასწავლო ინსტიტუციაში ახალი ცოდნა, ახალი მიმართულებები შეიქმნას და კონსტრუირდეს.
უფრო გასაგები რო იყოს. როგორ წარიმართება თქვენ, როგორ ფიქრობთ, მაგალითად, სრულად საქართველოსი ახალი მიმართულების ადიქტოლოგიის სამაგისტრო პროგრამა ან სწავლება, როდესაც ამ სფეროში სამეცნიერო ხარისხი, დოქტორი სამეცნიერო ხარისხი მსოფლიოში სულ აქვს რამდენიმე ათეულ ადამიანს და სამეცნიერო ხარისხი რამდენიმე ათეულ საქართველოსში არც ერთს, მაგრამ სხვა კვალიფიკაციებით, სხვადასხვა მიმართულებებიდან დაკომპლექტებული და დოქტორანტების ხარჯზე სწორედ, რომლებიც კვლევას აწარმოებენ ამ თვალსაზრისით, აი ამ რესურსით უნდა განხორციელდეს მაგალითად ასეთი პროგრამა. სხვაგვარად ეს პროგრამა ვერ განხორციელდება. განათლების ადმინისტრირების პროგრამა სამაგისტრო, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტში მოქმედებს, ძირითადად არის დაკომპლექტებული ასეთი პროფესურით, ასისტენტ-პროფესორებით, რომლებიც არ არიან დოქტორები და არიან დოქტორანტები. იმავდროულად ვიკვლევთ, იმავდროულად ვსწავლობთ და ვქმნით ახალ კოჰორტას ადამიანებს. ეს პროგრამა მაგალითად ამ კანონის ძალაში შესვლის შემდგომ საფრთხის ქვეშ დადგება, ისევე როგორც ინფორმაციის მართვის სამაგისტრო უამრავი პროგრამა. ეს სტუდენტებზე აისახება საბოლოო ჯამში, თორე ჩვენ არ ვართ ის ადამიანები, აქ არც ერთი და არც იმ პეტიციის ხელმომწერნი, რომელსაც ჩვენ ვაგროვებთ ჯერჯერობით ხელმომწერას, არა ვართ ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ ადგილს ვერ ვიპოვით ამ ქვეყანაზე და რეალიზაცია გაგუჭირდება საკუთარი თავის, მაგრამ ამ სტუდენტებს ვინ გასცემს პასუხს? განათლების მინისტრთან შეხვედრის მცდელობა დღეს აზრი არ აქვს, როდესაც უბრალოდ ჩვენი კოლეგები არიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. არ ვიცი მოხდება თუ არა შეხვედრა, მაგრამ როდესაც კანონპროექტი ფარულად და მალულად პარლამენტისთვის არის გადაცემული და ამისი არანაირი გადაუდებელი აუცილებლობა არ იყო, ხო, ნუ ეხლა შეხვედრაზე შეიძლება ვისაუბროთ მას შემდეგ, რაც გვეცოდინება, რომ ან შეჩერდა განხილვა და კონსულტაციის გაგრძელებას აზრი აქვს, ან რაღაც შედეგი დადგა და ეს შედეგი გარკვეულად უნდა შევცვალოთ. ამ შემთხვევაში ექნება აზრი, ხომ? თუ გაქვთ რაიმე კითხვები? ისე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სახელმწიფო სხვა ორგანოებთან ერთად ალბათ ჯობდა ეზრონა სახელმწიფო ორგანოების, სახელმწიფო მოხელეების, საკვალიფიკაციო მოთხოვნების, მათი თანამდებობრივი სარგოების ერთიან სისტემაზე, რაც სახელმწიფოსთვის დამახასიათებელია და რაც ჩვენ სახელმწიფოში მოგვარებული არ არის, ვიდრე უნივერსიტეტის საქმეებში ჩარვა. მე ნამდვილ ბატონო, ამაზე ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვარაუდები გამოვთქვათ, იმიტომ რომ ეს კომუნიკაცია არ შემდგარა. უნივერსიტეტების წარმომადგენლები იმავდროულად განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში, თქვენ ალბათ ბატონ გიგაზედანიასგანაც და სხვებისგანაც მოისმინეთ, კონსულტაციებზე დადიოდნენ, მზადდებოდა თითქოს ახალი კონცეფცია, სადისკუსიო რეჟიმი იმ თვალსაზრისით იყო გამართული, საშემოდგომოთი გეგმებოდა ცვლილებები და ამასობაში იგივე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ასეთი ინიციატივა წარმოადგინა უცბად. გულწრფელი პასუხი კითხვაზე რატომ, ალბათ უნდა დაჟინებით მოითხოვოთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრისაგან. საჯარო განცხადებებიდან ამ კითხვაზე პასუხები აბსოლუტურად არადამაჯერებელია და ალოგიკურია. არანაირ კონცეფციას არ ეთანხმება, რომელიც სულ მცირე გასული წლის შემოდგომიდან იხილებოდა საზოგადოებაში. არც სამინისტროს მიერ ვითომ აღიარებულ კონცეფციას არ ეთანხმება და არც არაღიარებულ, არაფერში არ ჟდება. ამიტომ მაგალითისთვის, ახლა როგორ შეიძლება რაიმე ლოგიკაზე ვისაუბროთ, როდესაც იგივე რექტორის მაგალითად სამეცნიერო ხარისხის უპირობობა, ხო, დოქტორი დიახ, ესეც გათვალისწინებულია ამ ცვლილებით. და განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე გვეუბნება, რომ ეს ცვლილებები ვრცელდება მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებზე. მაშინ ისმის კითხვა, კარგით,
თუ ჩვენ გვინდა უმაღლესი განათლების ხარისხის ამაღლება და უზრუნველყოფა ჩვენს ქვეყანაში. ესე იგი, სახელმწიფო უნივერსიტეტებში დოქტორი, რექტორები გვეყოლება და ვიქნებით ბედნიერები და კერძო უნივერსიტეტებში შეიძლება გქონდეს ზოგადი განათლების მქონე ადამიანები, იყვნენ ეს უნივერსიტეტები აკრედიტებულები, სახელმწიფო პასუხს აგებდეს იმ სტუდენტების წინაშე, რომლებიც ამ უნივერსიტეტებში სწავლობენ და რატო იქ არაყენებს ამ მოთხოვნას, ხო? აბსოლუტურად გაუგებარი. არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება. და ჩვენ გვაქვს ესეთი განცხადება, რომელიც ხელმოწერებსაც ვაგროვებთ დღესთვის ბოლომდე პეტიცია. დიახ. ყველანი. ამას ქვია. დიახ. ბატონო, ინიციატორები ვართ ჩვენ, ასისტენტ პროფესორები, მაგრამ ეს ღია. დიახ. ეს არის ონლაინ. ბატონო? არის შეჩერება, არის მოთხოვნილი შეჩერება, შეჩერება თუ არ მოხდება და